5 ოქტომბერს გახდება ცნობილი, გახდება თუ არა სოფელ ხიდისთავის საჯარო სკოლის პედაგოგი, მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი. თეანონიკაშვილმა, რომელიც ბიოლოგიის და უნებისმეტყველების მასწავლებელია, 100-ზე მეტი პედაგოგიდან 5 მოხვედრა შეძლო და იმის ალბათობაც დიდია, რომ გამარჯვება მოიპოვოს. ის დღეს დიანი უსტისტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო თეა. მოგესალმებით. ქალბატონო თეა, პირველ რიგში გვიამბეთ ამ კონკურსის შესახებ, რა კონკურსია და რა არის მისი მიზანი. მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს კონკურსი წელს პირველად ტარდება საქართველოში. ამ კონკურსის მიზანი რასაკვირველია მასწავლებლის პოპულარ საქმეებში, თვითონ მასწავლებლის პოპულარიზაცია და მსოფლიო ეგიდით ტარდება ყოველწლიურად კონკურსი, სადაც წარმოაჩენენ ერთ გამარჯვებულ მასწავლებელს. წელს საქართველომ შეძლო, რომ ამ კონკურსში ჩართულიყო და შესაბამისად მაისის დასაწყისში გამოცხადდა კონკურსი, სადაც აპლიკაცია უნდა შეევსო ნებისმიერ მასწავლებელს, რომელიც სურვილს გამოთქვამდა. დაახლოებით 750 მასწავლებელმა მოახდინა რეგისტრაცია, საიტი იყო სპეციალური და შემდეგ უკვე საკმაოდ რთული აპლიკაციის სრულყოფილად შევსება იყო საჭირო, რომელიც 114 მასწავლებელმა შეავსო. კონკურენცია უკვე როგორც აღნიშნეთ, საკმაოდ მაღალი არის. ხომ არ გაგიჭირდათ აი ამ საფეხურების გადალახვა ხუთეულში ხართ უკვე? თავდაპირველად სიმართლე გითხრათ, არ ვფიქრობდი აპლიკაციის შევსებას, იმდენად რთული შესავსები იყო, მაგრამ ბოლოს დაახლოებით 4-5 დღე იყო დარჩენილი, როდესაც დავიწყე აპლიკაციაზე მუშაობა, თუმცა რეგისტრაცია მაშინვე გავიარე, როდესაც კონკურსი გამოცხადდა. საკმაოდ რთული ეტაპები იყო, დიახ, აპლიკაციის შევსების შემდეგ უკვე ჟიური ადგენდა თუ რომელი 10 მასწავლებელი მიიღებდა უკვე შემდგომ კონკურსში მონაწილეობას. ათეული გამოვლინდა და ათეულის შემდეგ უკვე ათეულის გამოვლენის შემდეგ პირისპირ გასაუბრებები გაიმართა. გასაუბრების მომდევნო ეტაპი იყო კიდევ სკოლაში ვიზიტი ადგილზე, სადაც შეგვამოწმეს თუ რას ვაკეთებდით, უბრალოდ გაეცნენ ჩვენ საქმიანობას, თუ ის რაც აპლიკაციაში გვეწერა, მოდიოდა თუ არა თანხვედრაში და რეალობა იყო თუ არა. დაელაპარაკნენ და ესაუბრნენ ჩვენს მოსწავლეებს, მათი მოსაზრებები გაიზიარეს, ასევე ესაუბრნენ მშობლებს, აინტერესებდათ მშობელთა აზრიც და კოლეგებს, მასწავლებლებს, რასაკვირველია ესაუბრნენ დირექტორსაც. და შემდეგ მოხდა უკვე გასაუბრების და ამ ადგილზე ინფორმაციის მიღების შემდეგ საუკეთესო ხუთეულის გამოცხადება. რა შეიძლება ჟიური? საინტერესოა, ვისგან შედგება ჟიური და რომელი სფეროს წარმომადგენლები არის დაკომპლექტებული და საინტერესოა, რა თქმა უნდა, შეფასების კრიტერიუმები, აი ამაზეც როგვია. დიახ, შეფასების კრიტერიუმებიდან დავიწყებ. ჩვენთვის ცნობილი იყო თუ რა კრიტერიუმებით ფასდებოდით. ეს იყო ძალიან კარგი, იმიტომ რომ აპლიკაციის შევსებისას უდად ვიცოდი, რას შემაფასებდნენ და რა უნდა გაეზომათ და აეწონათ ჩემი საქმიანობებიდან გამომდინარე. რა შეეხება ჟიურის ყველა სფეროა თითქმის თავმოყრილი, ძალიან კომპეტენტური ჟიურია, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენლები, მასწავლებლის სახლის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ანუ ერთფეროვანი ჟიური არ არის. გასაგებია. თქვენთვის როგორც პედაგოგისთვის რამდენად მნიშვნელოვანია აი ამ პროექტის მოგება? რას ნიშნავს თქვენთვის მასწავლებლის ეროვნული ჯილდო? პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ მე ვერ ვიფიქრებდი იმასაც, რომ ათეულში შევიდოდი და მით უმეტეს ხუთეულში. ჩემთვის ეს უკვე გამარჯვებაა, არამარტო ჩემთვის, ჩემი მოსწავლეებისთვის. რასაკვირველია, მაქვს მაინც მოლოდინები, თუმცა როგორი შედეგითაც არ უნდა დასრულდეს კონკურსი, ეს არის ძალიან დიდი სტიმული ჩემთვის, ხუთეულში შესვლა, ძალიან დიდი სტატუსი, რომელიც მაძლევს 100 მაგათ და 1000 მაგათ ენერგიას, რომ ვატარო ჩემი გაკვეთილები, ჩემი საქმიანობა ვაწარმო კიდევ უფრო მეტი мотиваციით. მაგრამ მარტო სტიმული არ არის, ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. იმიტომ რომ ჩემი მოსწავლეები მაძლევენ, ძალიან დიდ მხარდაჭერას მიცხადებენ და ძალიან დიდ სიყვარულს გამოხატავენ. ანუ მარტო ჩემი გამარჯვება არ არის, ეს იქნება ჩემი და ჩემი მოსწავლეების გამარჯვება. როდესაც მოსწავლე ხედავს დაფასებულ, აღიარებულ, წარმატებულ მასწავლებელს, ვფიქრობ, რომ ეს საქმე ემსახურება სწორედ მასწავლებლობის პოპულარიზაციას. მე მინდა ჩემი საქმიანობა მოსწავლეებს შევაყვარო, მინდა ძალიან ბევრი კარგი მოსწავლე შემოვიდეს მასწავლებლობის პროფესიაში, დაინტერესდეს სამწუხაროდ მოსწავლეების გადმოსახედიდან მასწავლებლობის პროფესია არც თუ ისე ლამაზად მოჩანს.
მაგრამ როდესაც უყურებენ, სწორედ აი ამ ჩემს წარმატებებს, მიხარია რომ ბევრი მოსწავლე მასწავლებლის პროფესიაში სწორედ ჩემი წარმატებებიდან გამომდინარე შემოდის და ირჩევს მასწავლებლის პროფესიას. ქალბატონია, გვიამბეთ პრიზებზე და მოლოდინებზე, რომელიც თქვენ გაქვთ. პრიზი პატარკაციშვილის მეუღლე აწესებს, როგორც ვიცი, ერთი მასწავლებლისთვის ეს არის 10000 ლარიანი ჯილდო და შემდეგ უკვე ამ მასწავლებელს ექნება საშუალება, რომ მიიღოს მასწავლებელთა მსოფლიო ფორუმზე, სადაც მსოფლიო მასწავლებლის დაჯილდოება მოხდება, მონაწილეობა. დანარჩენ ხუთივე მასწავლებელს სამ კერდენი შანსს გვაძლევენ, როგორც ვიცი, და ეს უდიდესი სიხარული და პასუხისგებლობის გრძნობით ტარება იქნება ამ სამ კერდენიშნის, მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს სამ კერდენიშანია. და მინდა ყველა მონაწილეს უსურვო წარმატება. ძალიან კარგი მასწავლებლები არიან ხუთეულში და ყველა წარმატებას უსურვებ. კარგით, მე კიდე თქვენ გისურვებთ წარმატებას. უღმესი მადლობა. და მაყურებელს შევახსენებ, რომ დიანიუსის კითხვებს ხიდისთავის საჯარო სკოლის პედაგოგი თეა ნონიკაშვილი პასუხობს. მადლობა. დიანიუსის შვიდზე გიორგი ახალკაცთან ერთად